ზუგდიდში თვითმმართველობის გაუქმებაზე და მუნიციპალიტეტთან მიერთებაზე რას გქონდათ? თვითმმართველობაში, თვითმმართველობა როცა არის, მაშინ თვითმმართველი ქალაქი ქვია, რომ ქალაქი წყვეს თავის ბედს. ახლა რა ვიცი, ალბათ ფედერალური მასზე იქნება დამოკიდებული და ეს არ არის კარგი. პროფიტად ვარ განწყობილი ამაზე ძალიან. როგორც იყო ქალაქის მუნიციპალიტეტი, ქალაქის გამგეობა, ისე უნდა დასრულდეს. ფასფაკი უნდა ყავდეს. მე ისე ვფიქრობ, რომ ფასფაკი უნდა ყავდეს. სოფელს სხვა და ქალაქს სხვა. კირილე რა. არანაირი ასი არ გამაჩნია. ჩემ თვითონ სულეთია, გაიხარო. გაჩნია ახლა ეროვნების ცხოვრებაზე რა გავლენას მოახდენს მისი ან გაერთიანება, ან გაუერთიანებლობა. რასაცაც თავშვათ ეროვნების ცხოვრებაში. ეს არის ეროვნებისთვის მთავარი. მუშაობ თუ არა შემოსავლის რა წყარო გაქვს, როგორ გაქვს, ეს არავის არ აინტერესებს და ახლა ქალაქისა და სოფლის გაერთიანების საკითხი რო დგას, ეს ერთისმხრივ თვითონ კარგია, რომ რაღაცა უნდა კაცმა გადაწყვიტოს და მაგრამ გეგონება სხვა დანარჩენი ახლა მოგვარებულია. პროფესიით ინჟინერ-ეკონომისტი ვარ, სხვათაშორის ეს ელექტრობაც მეხერხება, მაგრამ ჩემი ხნის ხალხი არსად არ უნდა უკვე და კონსტიტუციაში რომ წერია საქართველოს კონსტიტუციაში რომ საქართველოს მოქალაქეს აქვს სიცოცხლის უფლება. როდესაც სახელმწიფო 60 ლარს გიხსნის, მაშინ როგორ უნდა იცოცხლო? არაფერს ვამბობ. ესე იგი ჯანდაცვაზე, დასაქმებაზე და როდესაც კონსტიტუციაში რაც წერია ისინი ძალიან უბრალოდ და მარტივად რო ირღვევა ქვეყანაში, იქ განაშეიძლება კაც გაინტერესებდეს ქალაქი და სოფელი გაერთიანდება თუ არა. გაყოფა არ იყოს საჭირო და ახლა გაერთიანება რა თქმა უნდა კარგია. გაყოფა ნამდვილად არ იყოს საჭირო. და ნავი როგორ იქნება? თუ შემცირებები წავიდა ეს ძალიან ცუდია ორგანიზაციაში. ჩემი აზრით არაა საჭირო გაუქმება ქალაქი, იმიტომ რომ ეს არის სამეგრელოს ცენტრი. საქართველოს ერთ-ერთი კულტურული ცენტრი, აი დადიანების სასახლე. აი ამით უკვე ნათქვამია ყველაფერი. აი თუ ყველაც ხდება, მაშინ ხალხის შემცირება მათ არჩევანში. არ მომწონს. ყოფილიყო მერი და რაიონი ყოველდა გამგებელი მერი. მერი ყოფილიყო მერი, ქალაქის მერი. სტატუსი არ უნდა ჩამოართვან ზუგდიდის ქალაქის. გაერთიანებული რო იქნება და ვიცით რომ მუნიციპალიტეტი ერთი მერი ეყოლება, მაგრამ სალსალკე მეც საქმეს გააკეთებდნენ. ჩემი აზრით არ არის კარგი, იმიტომ რომ ქალაქი დამოუკიდებელი უნდა იყოს, რადგან თავის წესჩვეულებები აქვს და სხვა რაიონისაგან დამოუკიდებელი უნდა იყოს, უნდა იღებოდეს გადაწყვეტილებები ქალაქში თვითონ შიგნით და მოსახლეობაც უნდა იყოს ამ ყველაფერში ჩართული. იგივე აზრის ვარ, უნდა იყოს დამოუკიდებელი და უნდა იყოს რაიონისგან, სოფლისგან და ემისგან განსხვავებული. ვინც ვერ გაამართლა ზოგადად იმედები, ის უნდა შეიცვალოს და არა, ასე ვთქვათ, ქალაქს არ უნდა ჩამოერთვა სტატუსი, ქალაქის სტატუსი უბრალოდ ზუგდიდს. ახალი თაობა უნდა მოვიდეს რეალურად, ვინც იზრუნებს ქალაქის განვითარებაზე. არავის არ მოსულს. თვითონ მოსახლეობასაც არ მოსულს. ეს განაცხადება მიიღო რაღაცა უმცირესობა, მი რაღაცა რო შეიძლება რო იყო იმათ საქართველოს რა ხო იყო განაცხადება ვინ მიიღო და ერთეულებმა მიიღეს ძალის მიიღეს. მე ვხედავდი ტელევიზიაში ასე არ შეიძლება. თუ უნდა ხალხს კი მათ გამოკიდებ ხალხს მოსახლეობა გამოკიდებ გამოკითხვა გააკეთეს მოსახლეობას უნდა არ უნდა მოსახლეობას არ უნდა ხალხზე ვიფიქრო ხალხი დაასაქმონ იჯობია და ეს რეფორმები და ისინი მე როცა ხალხი დაკმაყოფილია ხალხი მშიერი რო არ იქნება მაშინ შეიძლება რაღაცა ფიქრი ის თვითმმართველობის გაერთიანება თუ ოპატო გარდა მაგრამ ჯერ ხალხი უნდა ვიზრდო ხალხი არის გაღარებული მშიერია დღეს
ეს არის მთავარი ამოცანა მთავრობის და ამაზე უნდა იფიქროს იმ პარლამენტზე არა რატო ზრიან და ხელფასები რომ მიიღოთ დიდი ხელფასები და ჯობია იფიქრონ ხალხზე უკვე და თუ არ იანდა თუ არ დაწავინებს სოფელი და ქალაქი რა ვიცი ზე გაერთიანება დაიქნება მე საბოლოოდ ეს საქმე და რო ცუდი დიქნა არ გინდა ვიყოთ ჩვენთვის და ქალაქი ქალაქი სოფელ თავისი გამგებელი შეძება და ქალაქი თავისი ჩვენ გვინდა ჩვენ ესე და გაერთიანებული ქალაქი და სოფელი ეს დონეა აი სასარგი უნდა ყავდეს გამგებელის და მე ეს წარმოჭება ამ თავრობის და თუ გამართლა მაგასაც ნახავნა არ ამგონია რომ გამარჯვებს როცა ქალაქს ბიუჯეტს აარჩევ ვინ კარგავს მე ბიუჯეტს მერმა განკარგოს ქალაქი და გამგებელმა განკარგოს ორივე ორთავიანი ხარ იქნება გაზრდეს კაცი ერთი თავი ამას ვერ განკარგავს სოფელი დიდია ქალაქი უფრო პატარა მაგრამ უფრო მრავალრიცხოვანი რატო ქალაქის სტატუსი იმიტომ უნდა იყოს დაში რაკია სტატუსი უნდა ქონდეს ზუგდიდს რომ აქ იმდენი მოსახლეობა 75000-ზე მეტია უნდა ქონდეს ეს მე ასე მგონია მე მარტოგიერა მე მგონია არის ეს წარწერა ქალაქის სტატუსის წარწერა მიზანშეთონ ამ თავრებამ იმ პირობამდე მიგიყონა ჩვენთვის არაფერი არ არის და არაფერი არ არსებობს ქალაქს უნდა ქონდეს ქალაქის სტატუსი სოფელს უნდა ქონდეს სოფელის ის მე სოფლიდან ვარ ეს რაიონი არ უნდა გახდეს ეს უნდა იყოს ქალაქი ზუგდიდი მოვიდნენ და კითხონ ხალხს ჩვენ რომელი გსურს ასეთი ცხოვრებაში არ გამიგია 92 წელს კაცი ვარ და ასეთი არ გამიგია და რა უნდა გეთქვა ქალაქი და სოფელი როგორ უნდა გაერთიანდეს თავის საზღვარი უნდა ქონდეს იმასაც და რა თქმა უნდა სასაკერო არიან მაგრამ სადაა დღეს მართველი სადაა სახელმწიფოს გამგებელი სახელმწიფო საქმე რო გააკეთოს ასეთი საქართველოში არ არსებობს ჩვენ დაღუპული ვარ შენ დაღუპული როდესაც ხარჯების ოპტიმიზაციაზე ლაპარაკობთ ალბათ უკეთესი იქნება რომ საპარატო შევამციროთ მე მიმაჩნია რომ როდესაც ბიუროკრატიის სარჩენად მიმართული ხარჯები შემცირდება ის დაეთყობა ის თანხა წავა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და ეს ისევ ქალაქის ხელმძღვანელობას მოხმარდება ის თანხები რომელიც ამ დროს დაიზოგება კი გვინდოდა რომ ქალაქად დარჩენილი იყო ეს თუ ჩვენ სურვილს რა თქმა უნდა მთავარია არ დაკარგოს იერი და პირიქით უფრო მოემატოს ჩვენს ქალაქს ყველანაირი ინფრასტრუქტურა იქნება ყველანაირი გინდ განვითარდეს ყველანაირად და მერი ერთი ეყოლება და არა აქვს მნიშვნელობა ბევრი ეყოლება ხო თქვათ მინმე ხო ერთი იყოს ოღონდ იყოს საკუთარი ქალაქისთვის წარმატებების მომტანი განვითარება სოფელია თუ ქალაქი ქალაქი უნდა იყოს და სოფელი ზო აბიგეთ ხო